სახელმწიფო აუდიტის სამსახურში პოლიტიკური პარტიების ტრენინგი მიმდინარეობს. სამუშაოში ხვედრა 11 საათზე დაიწყო და მას 30-მდე პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენელი ესწრება. როგორც აუდიტის სამსახურში განმარტავენ საარჩევნო კანონმდებლობაში არაერთი ცვლილება შესული და სპეციალური რეგულაციები დადგენილი. განსხვავებულია ასევე ფინანსური ანგარიშგების წესი, ვადები და ფორმა. ამიტომ საარჩევნო პერიოდში მნიშვნელოვანია პარტიებთან კომუნიკაცია და მათთვის ფინანსური დეკლარაციებისა და სხვა დოკუმენტაციის შევსებაში დახმარება. შეხვედრაზე განიხილება იურიდიული საკითხები, ასევე დეკლარირების საკითხები, ის ვალდებულებები, რომელიც პოლიტიკურ სუბიექტებს ექნებათ საარჩევნო კამპანიის ჩატარების პერიოდში, როგორც მოგახსენებათ, მათ ყოველ სამკვირაში ერთხელ უნდა დაადეკლარირონ თავიანთი შემოსავლები და ხარჯები. განიხილება ამ საკითხთან დაკავშირებით ყველა მათი შეკითხვა. ტრენინგი ტარდება იმიტომ, რომ შეიცვალა ძალიან ბევრი საკანონმდებლო წესი და ისინი თვითონ ახალი ფორმები არჩევნებისთვის შემოიღეს ახალი ფორმები და ტრენინგი ძალიან საჭიროა, რომ ამაში შემდეგ არ იყოს რაღაცა გაუგებრობა, არ იყოს ბევრი კითხვები, რომ ამომწურავად რაც ჩვენ გვაქვს კითხვები ყველაფერზე გვიპასუხონ. სამუშაო რეჟიმია.